ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების სააგენტო უქმდება ამის შესახებ კანცელარიაში მთავრობის ხდომაზე იმსჯელეს. ჯანდაცვის მინისტრ სანდრო ურუშაძის განცხადებით რეორგანიზაცია, ლიკვიდაცია მთავრობის სურვილით ხდება, რათა ჯანდაცვის პროგრამების მართვა გაცილებით ეფექტურად განხორციელდეს. ამას გარდა მინისტრის განმარტებით ეს სამსახური უშუალო დახორციელებდა ვაქცინების შესყიდვას და არ უარყოფს, რომ ამ მხრივ გარკვეული პრობლემებიც არსებობდა. ჯანდაცვის მინისტრი მიიჩნევს, რომ რეორგანიზაცია ჯანდაცვის პროგრამებისთვის გათვალისწინებული ხარჯების ეფექტურობას გაზრდის. ურუშაძის განცხადებით ცვლილებებით ადმინისტრაციული ხარჯები შემცირდება და ზოგი თანხა კი მოქალაქეებს მოხმარდება. სააგენტოს ფუნქციები სხვა სტრუქტურულ ერთეულებს შორის გადანაწილდება. რეორგანიზაცია ლიკვიდაციის მიზეზი ხდება ჩვენი სურვილი, უფრო ეფექტურად იყოს განხორციელებული ჯანდაცვის პროგრამების მართვა. ჩვენ 350 მილიონს ხარჯავთ ჯანდაცვის პროგრამების მიმართულებით. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს მართვა ამ თანხების უნდა იყოს გამჭირვალე, მოქალაქეებისთვის აბსოლუტურად ღია და თითოეულ მოქალაქემდე მივიდეს ყველა ის ლარი, რომელსაც გადაიხდის სახელმწიფო ჯანდაცვის სექტორში. თვითონ შემსყიდვებთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, რომ ეს სააგენტო იყო სახელმწიფო შემსყიდველი. ჩვენ ფიქრობთ, რომ ასევე შემსყიდვებთან დაკავშირებით გაძლიერდება მნიშვნელოვნად კონტროლი, რათა მსგავსი შესაძლებლობა არ არსებობდეს რაიმე კორუფციული გარიგების ან რაიმე არასაფუძვლიანი მითითების შესყიდვების დროს. 1 ნოემბრიდან დღეში მხოლოდ ერთ ლარად ნებისმიერ მსურველს კომპიუტერის შეძენა ინტელის მაღაზიათა ქსელში შეეძლება. დღეს გამართულ მთავრობის ხდომის ერთ-ერთ მთავარ თემა საქართველოს მოსახლეობის კომპიუტერიზაცია წარმოადგენდა. პრემიერ-მინისტრ ნიკა გილავრის განცხადებით უმრავლესობის ინიციატივა 1 ნოემბრიდან ამოქმედდება. მინდა გითხრათ, რომ განათლების სამინისტრომ დაასრულა მოლაპარაკებები ინტელთან და ამ მოლაპარაკებების შედეგად ხელი მოეწერება რამოდენიმე კვირაში უკვე ხელშეკრულებას. ხელშეკრულების მიხედვით საქართველოს მოსახლეობას შეეძლება იყიდოს კომპიუტერი, ყველას აბსოლუტურად ინტელის მიერ წარმოებული, დღეში ერთ ლარად. აი ესეთი განვადების პრინციპის მიხედვით. 22 ოქტომბერს ჩამოვა ინტელის ვიცე-პრეზიდენტი, რომელთანაც გავაფორმოთ ხელშეკრულება. საქართველოს ბანკები იქნება ამაში ჩართული და მოსახლეობას ეკნება შესაძლებლობა ერთ ლარად დღეში იყიდოს კომპიუტერი. ეს კი ორწლიანი განვადებას მიიღებენ. ერთ ლარს გადაიხდიან დღეში, ანუ სიგარეტი უფრო ძვირიღებს, ეხლა არ ვეწევი. ანუ ორ ლარზე ნაკლები არ არის სიგარეტი. ერთ ლარად დღეში შეუძლია ბანკიდან შეღავათიანი იქნება კრედიტი და იქნება კომპიუტერი. საქართველოს პრეზიდენტმა გაერო შტაბინაში მისასალმებელი სიტყვით გამოსვლისას ქვეყანაში გატარებულ რეფორმებზე ისაუბრა. კორუფციასთან ბრძოლის შედეგები, ქვეყანაში სიღარიბის დაძლევა, ჯანდაცვისა და განათლების სისტემაში არსებული ვითარება და ადგილობრივი ბიზნესის განვითარების აუცილებლობა. ეს ის საკითხებია, რომლებზეც მიხეილ სააკაშვილმა აქცენტი გააკეთა. პრეზიდენტის განცხადებით ადგილობრივი პოლიტიკური სტაბილურობის უზრუნველსაყოფად სიღარიბის შემცირება აუცილებელია. პრეზიდენტის თქმით გასულ წლებთან შედარებით საქართველოში სიღარიბის მაჩვენებელი შემცირდა და დასწინა, რომ საქართველო მაჩვენებლების გასაუმჯობესებით ბესებლად მუშაობას მომავალშიც განაგრძობს. როდესაც საქართველომ 1000 წლეულის განვითარების მიზნების დეკლარაციას ხელი მოაწერა, ქვეყანა არ შემდგარი სახელმწიფო იყო. ქვეყანაში კორუფცია მეფობდა. არ იყო ელექტროენერგია, პენსიონერები კუთვნილ პენსიას ვერ იღებდნენ. ანალოგიური მდგომარეობა იყო განათლების სფეროშიც. უმაღლეს სასწავლებლებში სტუდენტები ქრთამს იხდიდნენ. ჰუმანიტარული დახმარების ხარჯზე კი ხელისუფლება მდიდრდებოდა და ის გაჭირებულ ადამიანებამდე ვერ აღწევდა. 2003 წლის ვარდების რევოლუციამ ყველაფერი რადიკალურად შეცვალა. ჩემი მთავრობის მიზანი კორუფციასთან ბრძოლა იყო, რის გამოც ჩვენ სათანადო იურიდიული და პრაქტიკული ზომები გავატარეთ და კორუფცია დავამარცხეთ. ნიუ-იორკში 1000 წლეულის განვითარების მიზნებისადმი მიძღვნილი გაეროს სამდღიანი სამიტი ბენკიმუნმა გახსნა. მსოფლიოს ლიდერებმა ბოლო 10 წლის განმავლობაში საკუთარი ქვეყნების ეკონომიკური პროგრესის შესახებ ისაუბრეს. სამდღიანი სამიტის შემდეგ გენერალური ასამბლეის მინისტერიალის ყოველწლიური შეხვედრა გაიმართება, სადაც სახელმწიფოს პირველი პირები გლობალურ საკითხებსაც განიხილავენ. ნიუ-იორკში 1000 წლეულის განვითარების მიზნების შესახებ გამართული გაეროს სამდღიანი სამიტი პანგიმუნმა გახსნა. გაეროს გენერალურმა მდივანმა შეკრებილ პრეზიდენტებს, პრემიერ-მინისტრებსა და მეფეებს მოუწოდა 2015 წლის მიზნების სისრულეში მოსაყვანად ძალაუფლება მაქსიმალურად გამოიყენონ. 1000 წლეულის განვითარების მიზნების ტრანსფორმაციული გავლენა უდავოა. ეს ის მიღწევაა, რომელთაც შეგვიძლია ვიამაღოთ. ჩვენ და დავიცვათ მიღწეული შედეგები, რისთვისაც უფრო მეტი ძალისხმევის გამოჩენაა საჭირო. 1000 წლეულის მიზნების დასახვიდან 10 წლის შემდეგ მსოფლიო ლიდერები კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ, რათა 2015 წლამდე 5 წლის მანძილზე ჩასატარებელი სამუშაოები განსაზღვრონ. ორშაბათს გამართულ შეხვედრაზე მსოფლიოს რამდენიმე ლიდერმა ბოლო 10 წლის მანძილზე
საკუთარ ქვეყანაში მიღწეული ეკონომიკური პროგრესის შესახებაც ისაუბრა. თუმცა ყველანი ერთხმად შეთანხმდნენ, რომ 2015 წლის მოთხოვნებთან შესაბამისობაში მოსასრულად ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი. 2002 წლიდან მოყოლებული ეკონომიკურ მამატებამ 2007 წელს 7% შეადგინა, თუმცა ეკონომიკური ზრდა ბოლო 2 წლის მანძილზე საგრძნობლად შეფერხდა. რაც მსოფლიო ეკონომიკურმა კრიზისმა, კლიმატურმა ცვლილებებმა და შიდა პოლიტიკურმა არასტაბილურობამ გამოიწვია. კიბაკმა ყურადღება ქვეყანაში განათლების მნიშვნელობაზეც გაამახვილა. ახალი მოხსენების თანახმად, ღარიბ ქვეყნებში განათლების სისტემის მდგომარეობა კრიზისშია, რადგან მსოფლიოს საგანმანათლებლო სისტემისთვის განკუთვნილი ბიუჯეტი 4.6 მილიარდი დოლარით შემცირდა. 10 წლეულის განვითარების ერთ-ერთი მიზანი სწორედ დაწყებითი განათლების ხელმისაწვდომობის შექმნა. გაეროს მონაცემების თანახმად, 1999 წელს იმ ბავშვთა რაოდენობა, რომელთაც დაწყებითი განათლების ხელმისაწვდომობა არ ჰქონდათ, 16 მილიონი შეადგენდა. ეს მაჩვენებელი 2008 წელს მხოლოდ 79 მილიონი იყო. 10 წლეულის განვითარების მიზნებში საკუთარი ვალდებულებების შესახებ, როგორც განვითარებულმა ქვეყანამ, ესპანეთმაც ისაუბრა. ესპანია ესპანეთი განვითარებული ქვეყანაა, რომელმაც ბოლო 5 წლის მანძილზე განვითარების პროგრამებში მონაწილეობა საგრძნობლად გაზარდა. ესპანეთი გაეროს ერთ-ერთი განუსაზღვრელი დონორი ქვეყანაც გახდა. 10 წლეულის განვითარების მიზნები, რომელზეც 2000 წელს 199 ქვეყანა შეთანხმდა, შემდეგ საკითხებს მოიცავს: სიღარიბის მაჩვენებლის ნახევრამდე შემცირება, ყველა ბავშვისთვის დაწყებითი განათლების ხელმისაწვდომობის შექმნა, დედათა და ბავშვთა სიკვდილიანობის შემცირება, იმუნოდეფიციტური დაავადებების წინააღმდეგ ბრძოლა და სუფთა წყლისა და ძირითადი სანიტარული ნორმების დაცვის ხელმისაწვდომობა. სამდღიანი სამიტის შემდეგ გენერალური ასამბლეის მინისტრიალის ყოველწლიური შეხვედრა გაიმართება, სადაც ლიდერები არა მხოლოდ სიღარიბის დასაცლებ გეგმებს, არამედ გლობალურ საკითხებსაც განიხილავენ. საქართველოს პრეზიდენტმა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე გამოსვლისას საერთაშორისო თანამეგობრობას ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული შავი ხვრელების წინააღმდეგ ბრძოლისთვის დახმარება სთხოვა. ამის შესახებ პრეზიდენტის პრესსპიკერმა მანა ნამანჯგალაძემ დღევანდელ ბრიფინგზე განაცხადა. მისივე თქმით, პრეზიდენტმა ასევე ისაუბრა ჯანდაცვაზე, განათლებაზე, საქართველოში მიმდინარე რეფორმებზე და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებით. საკაშვილი 23 სექტემბერს უკვე გაეროს გენერალური ასამბლეის ტრიბუნიდან მიმართა საერთაშორისო თანამეგობრობას. დაგეგმილია საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა გაერთიანებული არაბეთის ორგანიზაციის გენერალური ასამბლეის 65 სესიაზე. მანამდე კი უკვე დღეს მიხეილ სააკაშვილის სიტყვით გამოვიდა გაეროს მიერ 10 წლის წინ მიღებული მსოფლიოს მდგრადი განვითარების უნივერსალური პროგრამის 1000 წლეულის განვითარების მიზნების სამიტზე. ამასთან საქართველოს პრეზიდენტი არ იყო ორიენტირებული მხოლოდ შიდა პრობლემატიკაზე. გამოსვლაში აქცენტები უფრო გლობალურ საკითხებს მოიცავდა, რომელიც პრობლემაა საქართველოსთვისაც და რომელთა დაძლევა საქართველოს მთავრობა ცდილობს. პრეზიდენტი შეეხო განათლებისა და ჯანდაცვის სფეროს, სიღარიბის დაძლევას, რომელიც პოლიტიკური სტაბილურობის ერთ-ერთი. საქართველოს პრეზიდენტი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ეკოლოგიურ პრობლემას შეეხო, უფრო კონკრეტულად აფხაზეთს, რომელიც დაკავშირებულია სოჩი მიმდინარე 2014 წლის ოლიმპიადისთვის დაწყებულ სამუშაოებთან. ამ მიმართულებით ჩატარებულმა და მიმდინარე სამუშაოებმა შესაძლოა სულ მალე გარემოს დაცვის მხრივ სერიოზული საფრთხე შექმნას და ეს საფრთხე არ იქნება მხოლოდ საქართველოსთვის და მხოლოდ რეგიონისათვის. შავი ხვრელების წინააღმდეგ ბრძოლაში პრეზიდენტმა დახმარებისთვის საერთაშორისო თანამეგობრობას მოუხმო. საქართველოს ხელისუფლება მიესალმება იმ ფაქტს, რომ წელს რთველი ყოველგვარი ხმაურისა და აჟიოტაჟის გარეშე მიმდინარეობს. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე პრეზიდენტის პრესსპიკერმა მანა ნამანჯგალაძემ განაცხადა და აღნიშნა, რომ სახელმწიფო ამ მიმართულებით აქტიურად განაგრძობს მუშაობას. მისივე თქმით, წელს 87000 ტონა ყურძენს ელოდებიან მოსავლის, 45% კი უკვე დაბინავებულია და მას 20-მდე ქარხანა იბარებს. დღეს გამართულ ბრიფინგზე პრესსპიკერმა ტურიზმის განვითარებაზეც ისაუბრა. წელს ყოველგვარი აჟიოტაჟისა და ხმაურის გარეშე მიმდინარეობს. სახელმწიფო ცდილობს და ეს პრეზიდენტის ერთ-ერთი დავალებაც არის, რაც შეიძლება მაქსიმალურად მოხდეს გლეხისა და მევენახისათვის დახმარება, რაშიც ყურძნის დროულად ჩაბარება, დაბინავება და ყურძნის ფასის რეგულაცია იგულისხმება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაცემებით წელს 87000 ტონა ყურძნის მოსავალს ელოდებიან მოსავლის დასაბინავებლად. შეიძლება ითქვას, რომ მობილიზებულია პრაქტიკულად ყველა სახელმწიფოს ხელთ არსებული ქარხანა. საუბარია 20-მდე ქარხანაზე და უკვე დაბინავებულია მოსავლის 45%. ქობულეთის რაიონის ტერიტორიაზე თავისუფალი ტურისტული ზონის გამოცხადებას. დამწინადებას უკვე მოყვა პირველი რეაქცია, როგორც გითხარით. მარტო აჭარის ეკონომიკის სამინისტროში უკვე 10-ზე მეტი განაცხადი არის შესული და დაინტერესება იმდენად დიდია, რომ უცხოების თანამშრომლები აცხადებენ, რომ მათ პრაქტიკულად დღეში რამდენჯერმე აქვს დაინტერესებულ პირებთან შეხვედრა დეტალების გაცნობის თვალსაზრისით და ეს შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის მოლაპარაკებები პოტენციურ ინვესტორთან.